მოთხოვნის საფასო ელასტიურობაზე და სრულ შემოსავალზე კი ვისაუბრეთ, მაგრამ მოდი კიდევ ერთხელ ვისაუბროთ და ცოტა უფრო უკეთ ჩაგვებეჭდოს, როგორი ურთიერთობა, ან როგორი ურთიერთკავშირი აქვს ერთმანეთთან ამ ორ ცნებას. ასე რომ ავაგოთ მოდი რაღაც ნებისმიერი რიგითი მოთხოვნის გრაფიკი, აქეთ იყოს ფასი, აქეთ იყოს რაოდენობა. პრინციპში შემეძლო დამეწერა უბრალოდ Q და P და ეგრეთო მარკენი არ ვიცი, მაგრამ ბარემ დავტოვოთ როგორც არის და ვთქვათ რაღაც ასე გამოიყურება ჩვენი მოთხოვნის გრაფიკი. ახლა მოდი ავირჩიოთ ჯერ ერთი წერტილი, ვთქვათ ეს იყოს P1 და შესაბამისი რაოდენობა ამ კონკრეტული ფასისთვის იქნება აი აქ. ეს არის Q1. და როგორც აქამდეც ვნახეთ, თუ გავამრავლებთ ამ ორ სიდიდეს და სიდიდებში რა იგულისხმება P1 არის რაღაცა რიცხვი, Q1 არის რაღაც რიცხვი, მაშინ მივიღებთ შემოსავალს, სრულ შემოსავალს, აი ამ კონკრეტული მონაცემებისთვის და მოდი დავარქმევ ამას TR1. რაც არის Total Revenue 1, ანუ სრული შემოსავალი 1. ანუ მაგალითისთვის თუ ყიდი რაღაც რაოდენობის ბურგერებს საათში, ანუ რაოდენობა არის ბურგერები საათში და ფასი თუ არის, თქვათ, რაღაცა 5 ლარი ერთ ბურგერზე, ამათი ნამრავლი მოგცემს უბრალოდ ფულის რაოდენობა საათში, ხო? ანუ შემოსავალს მოგცემს. ანუ ერთეულებიც კარგად გამოდის. ესე იგი, ნახეთ რომ ეგ არის აი ეს ფართობი, თუ გავამრავლოთ ეს ორი სიდიდე. ახლა, მოდი ავიღოთ თქვათ ეს წერტილი, ანუ თქვათ ეს წერტილი ისეთია, რომ საფასო ელასტიურობა, მოთხოვნის საფასო ელასტიურობა, უпростоრედ მისი აბსოლუტური მნიშვნელობა მეტია 1-ზე. ანუ აბსოლუტური მნიშვნელობა, იმიტომ რომ ვიცით რომ ეს უარყოფითი იქნება რეალურად, ხო? ანუ საპირისპირო მიმართულებით იცვლებიან ფასი და რაოდენობა და ერთმანეთთან შეფარდებულია მაგათი ცვლილებები. და ამიტომ უარყოფითი იქნება, მაგრამ აბსოლუტური მნიშვნელობა გვაინტერესებს. ახლა ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, იმედია გახსოვთ, რომ ეს არის ელასტიური. ან სხვაგვარად რომ ვთქვათ, ეს ნიშნავს იმას, რომ 1%-იანი ცვლილება ფასში, თქვათ ვარდნა იყოს, ნიშნავს 1-ზე მეტ, ანუ 1%-ზე მეტ ცვლილებას, ან მატებას რაოდენობაში. ანუ ვიცით ხო, რადგან ელასტიური არის, ანუ რას ნიშნავს საერთოდ ეს გავიხსენოთ, რომ ერთმანეთთან შეფარდებული გვაქვს პროცენტული ცვლილება რაოდენობაში, ესე იგი ცვლილების ნიშანია დელტა, ხო? პროცენტული ცვლილება ფასში. და ვიცით რომ თუ რაოდენობა უფრო მეტად შეიცვლება, ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, თუ პროცენტული ცვლილება რაოდენობის უფრო დიდია ვიდრე პროცენტული ცვლილება ფასის, მაშინ ელასტიური ყოფილა მოთხოვნის საფასო, ანუ მოთხოვნის საფასო ელასტიურობა ყოფილა 1-ზე მეტი, უпростоრად, ანუ ელასტიურ რეგიონში ვართ. და ნუ ამ შემთხვევაში ეგრე არის, ხო? ანუ 1% ვარდნა ფასში თუ ნიშნავს 1%-ზე მეტ მატებას რაოდენობაში, ესე იგი ელასტიურ ადგილას ყოფილვართ, ხო? და ნუ იგივეა, როგორც თქვი, აქ ზოგადი დებულება არის, რომ ელასტიურობა ნიშნავს, რომ ზედაცვლილება მეტია ქვედაზე და მართლაც ამიტომ მეტი უნდა იყოს 1%-ზე, თუ ქვედა შეიცვალა 1%-ით. მე მგონი 7-ნაირად ავხსენი ერთი და იგივე მარტივი იდეა და არ იყო საჭირო. ასე რომ გადავიდეთ მეორე ადგილზე და მეორე არის P2, ესე იგი ფასი 2 და გვექნება რაოდენობა 2. მოდი აი აქ მივაწერ. და ანალოგიურად ამათი ნამრავლიც ისევ მოგცემს ამ ფართობს, რომელიც წარმოადგენს სრულ შემოსავალ 2-ს. და მოდი დავწერ ამას ასეთი ფერით. და ახლა საინტერესო რა არის აქ? ნუ პირველ რიგში მოდი ავიღოთ ესეც ისეთი წერტილი იყოს, სადაც რაღაც საინტერესო ხდება. კერძოდ საფასო ელასტიურობა მოთხოვნის ნაკლები არის 1-ზე. ანუ ამ შემთხვევაში ეს ნიშნავს იმას, რომ 1%-იანი ვარდნა თუ გვაქვს ფასში, ეს გულისხმობს 1-ზე ნაკლებ პროცენტიან ზრდას რაოდენობაში, ხო? ნუ ფასი თუ ეცემა რაოდენობა იზრდება, ეგ ვიცით, საპირისპირო მიმართულებით იცვლებიან ფასი და რაოდენობა, მაგრამ ახლა ვნახოთ განსხვავება როგორი არის ამ ორს შორის, როცა უყურებთ ცვლილება რა გავლენას იქონიებს მთლიან შემოსავალზე. ესე იგი, პირველ შემთხვევაში რა ხდება? პირველ შემთხვევაში თუ 1%-ით შეიცვალა, ანუ ვარდნა თუ გვაქვს 1%-ით ფასში, ეგ ნიშნავს ამ გრაფიკის ენაზე, რომ სადღაც აი აქ ვიყავით და ახლა მთელი აი ამ სიმაღლის 1%-ით ჩამოვედით ქვემოთ. მაგრამ ამავდროულად 1%-ზე უფრო დიდი მატება გვაქვს რაოდენობაში, რაც ნიშნავს, რომ აი აქ ვართ
და ახლა მთელი აი ამ სიგანის 1%-ზე მეტით გადმოვინაცვლეთ მარჯვნივ. და საბოლოოდ რაც ხდება არის რომ აი ეს ფართობი სიგანეში უფრო მეტად იზრდება, ვიდრე სიმაღლეში კლებულობს. შესაბამისად, აქედან რასაც ვიღებთ, არის რომ სრული შემოსავალი იზრდება. ესე იგი, აქედან გამომდინარე, სრული შემოსავალი იზრდება. ისევ გავიმეორებ, იმიტომ რომ 1%-იანი ვარდნა იყო ფასში, მაგრამ 1%-ზე მეტიანი მატება იყო რაოდენობაში. ანუ ამისი ფართობი უფრო გაიზარდა, ვიდრე შემცირდა. სიგანეში უფრო მოიმატა, ვიდრე სიმაღლეში დაიკლო. ახლა აქეთ არის საპირისპირო ვითარება და ალბათ მიხვდებით, რომ აქედან გამომდინარე სრული შემოსავალი დაიკლებს, იმიტომ რომ 1%-ით დაეცა ფასი, ანუ ესე იგი 1%-ით შემცირდა ეს სიმაღლე ამ მართკუთხედის, მაგრამ პროცენტზე ნაკლებით გაიზარდა სიგანე ამ მართკუთხედის, ანუ პროცენტზე ნაკლებით გაიზარდა რაოდენობა, ხო? შესაბამისად, საბოლოო ჯამში ეფექტურად გამოდის, რომ სრული შემოსავალი დაიკლებს. ესე იგი, ამ ორ წერტილში ეგეთი განსხვავება გვაქვს. და ახლა მოდი მესამე საინტერესო წერტილი ავირჩიოთ. და ეს მესამე საინტერესო წერტილი იქნება წერტილი, სადაც მოთხოვნის საფასო ელასტიურობა, აბსოლუტური მნიშვნელობა უბრალოდ მისი, უდრის 1-ს. ესე იგი, აქ გქონდეს რაღაცა P3, აქ გქონდეს Q3. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ თუ 1%-ით შემცირდა ფასი, მაშინ 1%-ით გაიზრდება რაოდენობა. რაც ნიშნავს იმას, ერთი შეხედვით, რომ უნდა დაგვრჩეს ზუსტად იგივე სრული შემოსავალი, ანუ არ უნდა შეიცვალოს სრული შემოსავალი. და მოდი ვნახოთ, რომ თლად ზუსტად ეგრე არ არის მათემატიკურად, მაგრამ ძალიან კარგი მიახლოებით ეგრეა. ანუ შეიძლება ეკონომიკის წიგნში შეგხვდეთ, რომ აი ასეთ წერტილში თუ ხარ, მაშინ 1%-იანი ცვლილება პირობითად, თქვათ, კლება ფასში ნიშნავს მატებას რაოდენობაში 1%-ით და არ იცვლება სრული შემოსავალი. მაგრამ მოდი გადავამოწმოთ ეგ რამდენად გამყარებული რამეა მათემატიკურად. ესე იგი, TR3, ანუ სრული შემოსავალი 3 არის აი ეს მართკუთხედი, მეორე მხარესაც გავატარებ, ხომ? და რას უდრის ეს? ვიცით რომ უბრალოდ გეომეტრიულად ეს არის P3 გამრავლებული Q3-ზე. ახლა თუ შეიცვალა 1%-ით ფასი, თუ დაეცა 1%-ით და შესაბამისად მოთხოვნა გაიზარდა 1%-ით, მაშინ ახალი ნამრავლი იქნება 0.99 P3, იმიტომ რომ 1%-ით დაეცა, გამრავლებული 1.01 Q3-ზე. ხო, იმიტომ რომ 1%-ით გაიზარდა. და მოდი ვნახოთ რას უდრის ეს. ალბათ უკვე გიჩნდებათ ეჭვი, რომ 0.99 გამრავლებული 1.01-ზე ზუსტად ერთი სტოლი არ უნდა იყოს, ხო? ანუ შეგვიძლია შევხედოთ გამრავლების გარეშეც, შეგვიძლია შევხედოთ დაახლოებით ასე, რომ მაგალითად ნებისმიერ რამეს თუ ვამრავლებ 1.01-ზე, ამ რამეს ვზრდი 1%-ით. ახლა ამ შემთხვევაში 99-100-ს ვამრავლებ 1.1-ზე. ანუ 99-100-ს ვზრდი მისი 1%-ით. მაგრამ მისი 1% ზუსტად 1/100 არ არის, ხო? რომ 1 მივიღოთ, ნაკლებია. 1/100 არის 1-ის 1%. ამიტომ რეალურად მივიღებთ 1-თან ახლო რიცხვს, მაგრამ არა ზუსტად 1-ს. და პირიქითაც შეგვიძლია შევხედოთ 0.99-ზე თუ რამეს ამრავლებ, ნიშნავს რომ 1%-ით ამცირებ. ანუ ამ შემთხვევაში ამას ვამრავლებთ 99-100-ზე. ანუ ამას ვამცირებთ 1%-ით. მაგრამ 1.01-ის 1% მეტია ვიდრე უბრალოდ 1/100. ამიტომ ზუსტად 1-ზე კი არ ჩამოვა, 1-ს ოდნავ ჩამოცდება. და მოდი ვნახოთ რა არის ეგ. ესე იგი, გვინდა რომ გავამრავლოთ 1.01 0.99-ზე. და მივიღეთ 0.4-ი. ანუ მართლაც 1-თან ძალიან ახლო რიცხვია. 0.9999. და ნუ P3 Q3 რა თქმა უნდა. ან მეორენაირად შეგვიძლია დავწეროთ, რომ ეს ახალი სრული შემოსავალი იქნება 0.9999 TR3. რაც იმდენად ახლოს არის მართლაც საწყის სრულ შემოსავალთან, რომ გარკვეული კარგი სიზუსტით შეიძლება თქვა, რომ მართლაც არ იცვლება სრული შემოსავალი. ანუ შეგვიძლია დავასკვნათ, რომ თუ ვართ ერთეულოვან ელასტიურობასთან და ვთქვათ ფასი დაეცა რაღაცით და მაგდენივეთი გაიზრდება მოთხოვნა, ეს ნიშნავს, რომ მიახლოებით სრული შემოსავალი რჩება იგივე.